პილატესი ემსახურება სრულიად სხეულს, ძალიან მიყვარს და მაგიტომ მუშაობ ოქტოპუსში, რომ ყველასთვის არის რა. ამიტომაც გეძახიან უმრობით, მაგრამ მაინც პილატესის დედას, ხო? და ძალიან მიხარი. ყველას უნდა რომ სურათი გააკეთოს იმ რეფორმერების ოთახში. დღეს ფაქტობრივად რეფორმებზე ბუმია. პილატესი დაიბადა 1893 წელს. 1800, ანუ სად იყო მან ოქტოპუსი ჯერ არ იყო, ხო? ასაკში ხარ. ანუ რა არის ასაკი? მოусმინე შენ თავს. როგორც შეგიძლია. გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. თქვენ ახლა ან უყურებთ, ან უსმენთ ოქტოპუს პოდკასტს. სანამ დავიწყებდეთ, ერთი პატარა თხოვნა გვექნება, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი YouTube-ზე და Spotify-ზე და არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება. დღევანდელი ჩვენი სტუმარია პილატესის დედოფალი ნატალია მესიარკოვა. გამარჯობა გენაცვალე. გამარჯობა, მიხარია რომ დამპატიშეთ თქვენ პოდკასტში და გისურვებთ რომ წარმატებული და ბევრი საინტერესო თემებით იყოს სავსე და გავახალისოთ მაყურებელი, მსმენელი ახალი ინფორმაციებით. ნატალია, მაშინ დავიწყოთ ესეთი ამბით, რომ ფაქტიურად ჩვენ როგორც ვიცით და რა ინფორმაციასაც ვფლობთ, შენ ხარ პირველი პილატესის ტრენერი საქართველოში. არ ვიტყოდი რომ პირველი ვარ, იმიტომ რომ ნამდვილად რაც არ ვიცი, ამას ვერ ვიტყოდი, მაგრამ ალბათ ჩემი დროიდან 2015 წლიდან დაიწყო უფრო ესეთი პილატესის უფრო დიდი, ასე ვთქვათ, პოპულარობა. და ალბათ დავიბრალებდი კიდევაც, რომ დიდი წვლილი მაქვს იმისთვის, რომ პილატესი ასე ბევრს უყვარს, დაიწყო ვარჯიში, ბევრს დავეხმარე ინვენტარები, რომელიც არ იყო საქართველოში, ჩვენ ჩამოვიტანეთ, ანუ მოვითხოვე და არის მაგალითად როლერი, რგოლი, პილატესის და ასე შემდეგ, თონინგ ბოლი და ასევე ვიტყოდი რეფორმერებზე, რომ ჩამოვედი საერთოდ არავინ არ იცოდა და მე რადგან ახლა ყველამ უკვე იცის ალბათ რომ ჩეხეთიდან ვარ, მან ბავშვობიდან ახლა რეფორმერი ჩემთვის ძალიან აცნობი იყო და ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ რეფორმერიც საქართველოში და ეჭვიც არ მეპარებოდა რომ იქნებოდა ძალიან პოპულარული და ასეთი მოთხოვნადი. აი, ასე ალბათ დიდი წვლილი მაქვს. პირველი არ მიყვარს თქვა პირველი, არც საუკეთესო, რაღაცა ის არის, ანუ აი, მინდა რომ ანუ ერთ-ერთი ის არის ალბათ. ხო, ნუ აი მაშინ დაიწყე პილატესი, როცა ფაქტიურად, ნუ კი ბატონო. ცოტა ისეთი უცხო იყო საქართველოში რა. უცხო იყო და ნაკლებად ხალხიც ვარჯიშობდა. და ვფიქრობ, რომ 2016 წლიდან ალბათ დაიწყო ეს ჯიმების, ეს ოქტოპუსი და სხვა ჯიმებიც დაიწყეს, ანუ გახსნა და უფრო ალბათ ამ წლიდან მე მგონი კარგ დროს ჩამოვედი რაღაცა. ამიტომაც გეძახიან უმრობით, მაგრამ მაინც პილატესის დედას, ხო? და ძალიან მიხარი. ნამდვილად ეს. ნატალია, აქვე გითხარი, შენი ოქტოპუსთან თანამშრომლობა როგორ დაიწყო? ძალიან ის მოკლედ ალბათ არაფერი არ ხდება უბრალოდ, რომ ჩამოვედი, დავიწყე მუშაობა დათიშვილის სარეაბილიტაციო ცენტრში და პირველი ოქტოპუსი, ყველა ვიცით, არის სანდროულზე გახსნილი. და ნუ ბევრი ვიღაცები, ანუ პირველი ჩემი პრინციპში გედი და პანტერა, როგორც მე ვეძახი, ჩემი პანტერა, პირველი პანტერა, ერთ-ერთი იყო ცოდნე გამსახურდია. ანუ პირველი პრეზიდენტის ის არის და ანუ და ისეთი ანუ ძალიან საინტერესო პანტერები შემხვდა. შეიძლება ითქვას და ანუ ყველაზე კარგი რეკლამა არის, იმიტომ რომ მე მანამდე არც ინსტაგრამი არ მქონდა და არაფერი დიდად არ ვიყავი აქტიური მაგ სფეროში, არის რეკლამა სიტყვით, რაც საქართველოში არის ყველაზე ისეთი ერთი მეორეს, რომ ეუბნება თან, როცა
ბევრი არ არის სპეციალისტი ამ სფეროში, უფრო ვრცელდება, რომ ვაიმე იქ მიშველეს, კარგად ვიგრძენი თავი, რა კარგია იქ ცოტნე დაწერა სტატუსი, რომ აი ვაიმე ეს პილატესი რა ყოფილაო, მე კიდევ მეგონა რომ მხოლოდ იოგა თუ არსებობდაო და ანუ აი ესე დაიწყო და მე როცა უკვე ოქტოპუსი დააპირა გახსნა, უკვე იყო ასე ვთქვათ, თვითონ შემოთავაზება, ხომ არ გადავიდოდი, თუნდაც ოქტოპუსი იყო ორიენტირებული უფრო ჯიმი. ნაკლებად ეს მათი ეს ჯგუფური ვარჯიშები და მაგრამ ნუ ხალხი რადგან ესე ითხოვდა, ეს ძალიან მომწონდა, რომ იყო ასე ვთქვათ თანახმა, რომ ნახოთ რა არის ეს პილატესიო, ესე იგი რაღაცა კარგი იქნება, რომც ესე უნდათ და ითხოვენო და ეგრე დაიწყო პრინციპში. მე ერთი წელი არ მეცალა, იმიტომ რომ მქონდა ჩემი ასე ვთქვათ ვალდებულება იქ და მე უკვე ნელ-ნელა ესე გადავედი ელეგანტურად. შემოუერთდი კი, ოქტოპუსი. და ძალიან მიხარია. ძალიან კარგი. კი ბატონო. ნატალია, ნახე რა გვაინტერესებს ახლა. ჩვენ კიდე ესეთი კითხვა რო დაგისვათ. აი მაშინ თავიდან ვიძახი. მაინც რო ესე მოდი ესე ვთქვათ, გაბაზრებული რო არ იყო ესე პილატესი და ეს. როგორ უხსნიდი ადამიანებს რა იყო პილატესი და რატომ უნდა ევარჯიშათ ზოგადად? მე ზოგადად მიყვარს ხალისი, მიყვარს შედარებები, მიყვარს იუმორი და ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ კარგად იქცნოთ თავი, რომ თქვენი ცხოვრება გახალისდეს, რომ უფრო ენერგიულად იყოთ, რომ მიხვდეთ, სადა გაქვთ ფეხი და ხელი. ანუ სცადეთ პილატესი. და ზოგადად ეგრე ვუხსნიდი ძალიან მარტივად. ანუ ისე კი არა, რომ აი ესე პილატესი ხერხემალია, ესე მიდის ესე. ანუ ჩვეულებრივად რომ აი რომ კარგად იყოს, ნუ ზოგი ვაიმე გავხდები, ესე ვიქნები, მე უთხარი, იმდენად კარგად იგრძნობ თავს, კარგად და იმოძრავებ, რომ ყველაფერი წამოვა ბუნებრივად, ფორმებიც მეტაბოლიზმიც აჩქარდება ყველაფერი და მოგინდებათ სპორტიც, მოგინდებათ მეტი აქტივობა და რა არის აქტივობა, ხო უკვე ენერგია არის და ადამიანი იყო ძალიან ესე აი რო ზიან, აღარ შეუძლიათ მე ზოგი ეუბნება, მე არ ვეთანხმები რომ ასაკში ხარ, ანუ რა არის ასაკი, პირიქით, როდესაც ასაკი გვემატება, უფრო უნდა მივხედოთ, ხო? ანუ მაგაზე ვთანხმდებით, მანამდე იყო ეგეთი, ვაი 40-ის მერე არ უნდა ვივარჯიშოთ. რას ქვია? პირიქით არის. ანუ პირიქით ხმეთი უნდა მიხედო, ანუ 20 წლის უფრო გეპატიება შეცდომები, ხო? ანუ რომ არ ვარჯიშო ვიდრე ახლა, როდესაც უკვე პლუს 30 ხარ და რა, ძალიან ისე მარტივად რა, მე ვუთხარით, ხიმილი გექნებათ სახეზე, ესე ვუთხარი. გაგიხარდებათ. ნუ ესე მიყურებდნენ ცოტა ესე მიყურებდნენ. თან აქცენტი რომ მქონდა საქართველოში ხო უყვართ ეს უცხოელი თან ქართული რაღაცა ტეხავდი რამე და ეს მოწონდა და ამით ვხიბლავდი. და მე ნუ რომ მოვიხიბლე, მე დავიჭერდი. და მე უკვე აღარ მიდიოდნენ. ანუ ეგ არის რომ ეს მქონდა ის ხო და ეს რომ საქართველოში უყვართ ეს უცხოური ეს უცხო რაღაცა უყვართ, ეს ძალიან დამეხმარა, ასე ვთქვათ. ანუ ხო, და ალბათ ეს ხალისი ხო. კი, მუშაობს. ხო, რა ვიცი, ჩემი აზრით კაია, როცა ხალისობ არა. ძალიან. ეგ ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო, ნუ და რასაც აკეთებ, რო სიამოვნებს. და პლუს ამას მე ემატება ის, რომ თავს გრძნობ ძალიან კომფორტულად შენს სხეულში. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ნამდვილად ეგრეა. რა მაინტერესებს კიდე კითხო. შენი ხედვით რა არის ყველაზე მცდარი აღქმა პილატესს? ყველაზე მცდარი აღთქმა ის რომ მარტო ქალები ვარჯიშობენ უკვე აღარ არის, რომ ქალების ვარჯიში არის. მე მგონი უკვე საზოგადოება მიხვდა რომ არის ვარჯიში ყველასთვის, ხო? ანუ არ არის ის არის. ყველაზე ალბათ მცდარი არის ის რომ პილატესი არის გაწელვა. რომ პილატესი არის, ნუ უკვე მე მგონი ეგეც უკვე იციან რომ მარტივიც არ არის, მაგრამ ნუ აი ეგ რო აი გაწელვები რა, ანუ აი ეს სტრეჩინგია, ანუ უბრალოდ რაღაცა ისეთი არის რა, ანუ რო და კიდევ დავუშვათ ვივარჯიშებ და მე ვივარჯიშებ პილატესს. ანუ ვარჯიშის მერე, ანუ კი ცუდი არ არის პილატესი, ყველაფერს უხდება დილით, საღამოს, დასვენების დროს, ანუ ძალიან კარგი არის, მაგრამ მე ვიტყოდი რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო გახურება სხეულის.
და სპორტსმენებიც რო დადიოდნენ ჩემთან და დადიან, ვეუბნებოდი რომ პილატესი ვარჯიშეთ თქვენ ვარჯიშამდე. იმიტომ რომ ძალიან მოგქოქაოს, მოგამზადებს, იმას ისამ შენს მიხვდები, დღეს ფეხი მტკივა, ფრთხილად, ცოტა ისე გადავიტან წონასწორობა სხვაგან. ანუ შეახურებს უკვე სული დადო. აი ეს არის ყველაზე ხშირი რა. ვარჯიშამდე ბევრად უკეთესი ვარიანტია, სწორედ ვიდრე ვარჯიშს. თუნდაც ეგეც არის, ანუ სხეულის ხო ძალიან ინდივიდუალური არის. მყავს რამოდენიმე პანტერა, დგედი, რომელიც პანტერა ძალიან მაგარი. პანტერა. თუ შავი პანტერები არის. ეს უკვე თქვენია, ნება, რა ფერს აირჩევთ მე? მე შავი. ალბინოსი პანტერა. ეს არის, რა ვიცი მე, ჩემი ასეთ პანტერა ყველანი უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ეს ცხოვრება პანტერების არის. ანუ უნდა იცოდე, როდის გადახდე, გადმოხდე, თან პანტერებს საუკეთესო ინსტინქტი აქვს, იციან როდის შიათ, იციან როდის უნდა ინადირონ, დაისვენონ, რაც ჩვენ ადამიანებს ცოტა გვაკლია. ეს რაღაცნაირად აი ან ბოლომდე ვმუშაობთ, ან ბოლომდე ვჭამთ, ან არ ვჭამთ, იმიტომ რომ და გავხდეთ კუპალნიკისთვის, ხო, ანუ ეს არის საფხული მოდის და ის არის და პანტერა სულ მშვიდად არის, იცის რა. და ეგ არის რა, მაგიტომ მომწონს ეს შედარება, პანტერები და გედები და უნდა იყოს ელეგანტური. ელეგანტური, კაციც უნდა იყოს ელეგანტური. რა თქმა უნდა. ეს არ ნიშნავს ნასი. ანუ ის არის ქალიც აღარ არის ნასი დღევანდელ სამყაროში. ეს ნიშნავს რომ სხეულს ეპყრობით ძალიან ნაზად, რაც მოწონს, ეფერებით. ანუ კუნთებს უყვართ დავარცხნა. ანუ თმას რო ივარცხნით, ხო? თუ გინდა ლამაზი ვარცხნილობა, აი პირველად გავიგე და ძალიან რაღაცნაირი საკუნთებს უნდა დავარცხნი. ეგეთი ტერმინი არის და ანუ მე დაგავარცხნი და მე მოვა ის პანტერა თქვენთან და თქვენ უკვე ლამაზად შექმნით რაღაცა ის რა ქვია მაგას ის რაღაცა ის ლამაზი ფორმებს. ანუ ძალიან მაგარია. კი. ხო, რაღაცა აი გემრიელად ხსნი რა, მგონია რომ პილატესის გამოცდილება მაქვს 1-10 წლიანი. კი, და ის არის უნდა შემოგიტყუოთ და მე რა გეშველებათ, ოღონდ არ ვიცი, ადგილები არ არის. იქით ჩვენთვის სადმე კუთხეში მინდა. მაგრამ კარგია რომ ოქტოპუსში უკვე ბევრი სპეციალისტი არის პილატესის, ბევრი გაკვეთილები არის და ეს უკვე კარგი არის, თუნდაც არ ყოფნის, მართლა არ ყოფნის, ბევრი სტუდიოც გაიხსნა, მაგრამ ნუ მოთხოვნილება დიდი არის, ყველას სჭირდება. ნამდვილად. კი ბატონო, ნატალი, რატო ფიქრობენ იდეაში, რომ პილატესი არის მარტივი, როცა ნუ რეალურად პრაქტიკაში სხვა შედეგები მოყვება? იმიტომ რომ ხო მარტივად ჩანს. აი ახლაც რაც გაგაკეთებინებს, რამ დავიწყეთ, ის არის, ხო, აი რა არის, ხო, აი ეს მოძრაობა რამე, რომ შეხედავ ერთი თვალით, ადამიანი რო უყურებს, ხო, აი თუნდაც Instagram-ზე ის პილატესი, ხო, აი ძალიან ისეთ რაღაცა ილეთებს აკეთებენ, აი ფეხი სადღაც აწეული, ერთხელზე დგახარ, დახტი ხარ ზემოთ ქვემოთ, აი ოფლი, ის არის ოფლიანი ხარ და იქ პილატესის დროს შენ აკონტროლებ და შენ აკეთებ თუნდაც აი რაღაცნაირად სახე გაქვს ბედნიერი. და ხალხს გონია რომ ბედნიერის სახე რომ ბედნიერი პანტერა რო ხარ, ანუ ესე იგი მარტივია. მაგრამ ანუ კარგად უჭირთ, მაგრამ იმდენად თქვენ ეფერებით ვარცხნით ამ სხეულს, ანუ ეს ეფერებით რომ გეღიმება თვითონ არიცით რატომ და სხვადასხვის ერთი გოგო დაკვირვებული იყო მიმღებში, რომ თქვა რომ ვაკვირდებიო სხვადასხვა გაკვეთილებიდან როგორ გამოდიან ხალხიო რა, ზოგი გაკვეთილი ხო დატვირთული რაღაცა ესე ის არის იოგი და ცოტა გავიღვიძე ცოტა ესე და პილატესი და ანუ ხო ანუ ელეგანტურად ხო და შეიძლება ეს ელეგანტური რო იცინი და ანუ ხარ ბედნიერი არის ალბათ ის არის ნუ არაფერს არ აკეთებ რა ანუ ალბათ ეგრეა მე ვფიქრობ ალბათ მაგიტომ რომ ჩანს ვითომც არაფერი თან რეფორმერებშიც არ არის მარტივი რომ კარგად გააკეთოს სწორად ხო ესე ჩანს მაგრამ რომ დაუშვათ თუნდაც გადაიღო ვიდეო და ლამაზად გადაიღო ხო აი სხვას რო ის არის კარგად უნდა იშრომო რა თქმა უნდა მარტივი ნამდვილად და მე გელოდებით აუცილებლად რაღაცას ვიზავთ ჩვენ მაინც მოვალ
კი, შავი პანტერები, შავი და ქერა პანტერა. აუცილებლად ქერა პანტერა მინდა. ფერი დაიტოვეთ, რომელიც გინდათ ვარჯიშფერიც უხდება კაცს. Pink პანტერა. კი ბატონო, რავი პინკი. თავარია პანტერას თვისებებით მოხვიდეთ. ეგ არის ყველაზე მთავარი. მაგრამ არა უშავს, მე ვიძახი, კიდევ ერთი ფრაზა მაქვს ესეთი მიყვარს. არავინ არ იბადება პანტერათი. ყველა ხდება. ხდება. ანუ ის არის და ყოველთვის შეიძლება ყველას აქვს შანსი პილატესის წყალობით იგრძნოს თავი პანტერათი. იმიტომ რომ მე კიდევ რატომ მიყვარს ანუ ყველა ადამიანი არ არის დაბადებული ყოჩაღი, არ არის დაბადებული ჯამრთელი, არ არის ანუ ხო მართალია. მერე ზოგი საქართველოში რო დაიწყო ეს ვარჯიშები, ზოგი უკვე მართლა უკვე ისეთ ასაკში არის, რომ ნამდვილად ვერ ივარჯიშებს, აი აქტიურ ვარჯიშებს ქროსფიტი და ასე შემდეგ. და აი ეს პილატესი ყველას აძლევს შანსს რომ კარგად იგრძნოს თავი და ეხლა სარეაბილიტაციაში რომ მიხვალ, მაინც პაციენტი ხარ. აი რაღაცნაირად ის არის, ანუ რთულია რა და იქ უკვე რო დადიხარ, უკვე შენც ხარ კარგად, ანუ გრძნობ თავს თანაბრად და უცბად ხედავ რომ რო კანკალებდი და მოდიოდი, აი ძლივს ამოდიოდი კიბეს, უცბად შენ შეგიძლია რომ აი ცუნცულო და აი რაღაცნაირად აი ძალიან მაგარი არის და ამით არის ოქტოპუსი მაგიტომ ძალიან მიყვარს და მაგიტომ მუშაობ ოქტოპუსში რომ ანუ ყველასთვის არის რა ყველას ეძლევა შანსი და არის მრავალფეროვნული და თუნდაც მოვა საწყალი დაჭრილი გედი გახდება პანტერა მე უკვე შეუძლია გადავიდეს წონებზე შეუძლია უკვე იხტუნოს უფრო მეტი გააკეთოს რაც წარმოუდგენელი იყო მისთვის და ძალიან მაგარია და ყველა მაირჩიოს რაც უხარია ზოგს უხარია ცოტა ნაკლებად დატვირთვა ზოგს უფრო მეტი და გააკეთოს ის რაც ხო ეგ უკვე ინდივიდუალურია ადამიანის ამბავი ჩემო გიორგი ჩემო შაბოთელი როგორ მინდა იცი ნახო პილატესის თან მოუხდება რა ელასტიკები სხვათა შორის აი წეღან სანამ ეხა დავიწყებთ ჩვენ ჩაწერას ისეთი კაი მოძრაობები რო გააკეთებინე ძალიან კარგად აღიქვას ანუ გამოუვიდა დედას მიცავ მართლა ვიცი დამალული ნიჭი კი გორილას ზურგით ხო შიმპანზე აი ნახე ეს იცი რა მინდა ნატალია კითხო ეს ხო გორილა უთხარი გორილა ხარო და პანტერა როდის უნდა გახდეს ეს უკვე გიორგიზეა დამოკიდებული. კი ბატონო, აი შეიძლება ძალიან მალე მივანიჭო. ხო. შეიძლება ცოტა გვიან. ხო, მაგრამ შეიძლება გადაწყვიტოს რომ გორილაც დარჩეს. იცი გორილა რა მხრივ, ანუ მოძრაობები? ნუ გორილას დაუშვათ სიძლიერე. გორილები ძალიან ჭკვიანები არიან, თუნდაც პანტერებიც არანაკლებად. მაგრამ მოძრაობებში ალბათ უფრო ელეგანტური პანტერა არის, არა? უფრო გადახდება, გადმოხდება, უცბად რომ მოხვა ოქტოპუსში და გადახდები ერთ რაღაცში და ჩამოეკიდები და ყველა რომ მოდის დაღლილი და შენ რომ მოდიხარ, ვაუ, რაღაცა ის არის, რა მაგარია რა. და ყველას როგორია რა დალიე. ანუ ეგეც იყო, იცი? მაგითო სხვათა შორის ძალიან ხშირად მისოვე ხო, რაზე ხარ? ანუ ხო, იმიტომ რომ ეგ არის რა. ყველაფერი არ უნდა ვთქვათ. მე სხვათა შორის ძალიან გავერთეთ, იცი? ხო. გართობაა პილატესი. ნამდვილად. ხო და გართობა რო არის პილატესი, აი ეგ გითხარი, ეხლა რას ემსახურება ზუსტად პილატესი? მაშინ მაგაზე გვესაუბრე. პილატესი ემსახურება სრულიად სხეულს. პილატესი არის ყველაფერი ერთად. ანუ ადამიანზე ხო იძახიან, ვრცლად ვიტყვი და რომ არის სხეული, არის გონება და არის სული, ემოცია. და ეს ყველაფერი ცდილობს პილატესი, რომ ურთიერთობაში იყოს. არ იყოს ცალ-ცალკე, ანუ გონება არ უნდა გიბრძანოს, მიდი ან დაიკიდე, აღარ გინდა რა. ანუ ეს ერთი, მეორე, ემსახურება ხერხემალს. და ხერხემალი კიდევ რა არის, ხო? ყველაფერია. იქ ყველაფერი იმალება, ჩვენი ძალა, ჩვენი ემოცია, ჩვენი შფოთვები, სწორი სუნთქვა, კონტროლი, სახსრები, რომ დიდხანს შევინარჩუნოთ ჩვენი სწორი მოძრაობა. ანუ იმოძრავე უფრო ჭკვიანურად. ანუ შენ რაც შეგიძლია, ესე იმოძრავე. ანუ დაუშვათ თუ შენ ანატომიურად გაქვს
ასეთი მონაცემები, მეტი არ გააკეთო. ან ისე გააკეთე, რომ ნელ-ნელა მიხვიდე იმ რაღაცა რთულ ილეთამდე. ანუ ეგ არის, ამას ემსახურება სრულიად ადამიანის კარგად ყოფნაში, არის რეაბილიტაცია. ანუ რეაბილიტაცია არ ნიშნავს, რომ ხარ პაციენტი, მაგრამ რომ არ გახდე პაციენტი, რომ დიდხანს იყო კარგად. და არის ასევე შენარჩუნება, როგორც კბილების გახეხვა, ხო? ანუ რომ არ მიხვიდეს სტომატოლოგთან უკვე გაფუჭებული კბილებით, რომ დიდხანს კონდეს შენი კბილები, რომ ანუ შენი სახსრები, რომ დაუშვათ გაჩერდე, მიხვდე რომ ვაიმეო, გადამწვარი ვარ, всё. ეხლა დღეს უნდა ცოტა შვიდად ვიყო რა. ანუ ეს რო ის ჩვენი ეგო რო დროზე მიდი რაღაცები რო რაღაცნაირად შევანელო და ასევე ნერვიულ სისტემაზე მუშაობს სერიოზულად. ხო, აი ეს დღევანდელი დღით, იმიტომ რომ ყველაფერი ერთად არის, ანუ აკონტროლებთ. ანუ შეიძლება იყოთ დაღლილი, გაბრაზებული, გამწარებული, არ ქონდეთ ხასიათი, მოწყენილი, ბედნიერი, მაგრამ იქნებით სტაბილურად და თქვენი ხერხემალი, თქვენი მოძრაობაც არ იქნება ემოციურად, უფრო კარგად დაიძინებთ, უფრო მიხვდებით როგორ უნდა დაიძინოთ, რა პოზაში უნდა დაიძინოთ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან სერიოზული და საინტერესოა პილატესი და ჩემი აზრით ყველასთვის უნდა იყოს ცხოვრებაში და ვინც ვარჯიშობს მithmet ესე ყოჩაღად რა. ანუ ერთხელ კვირაში მაინც უნდა ეს პილატესი რაღაცნაირად ჩართოს. ან თუნდაც 10 წუთი დღეში. ხო, სულ რომ რამოდენიმე პატარა, ანუ არ არის არა აუცილებელი, აი თუნდაც ისე მოვა ხო თქვენი პანტერა თუ როგორ თქვენ ეძახით, არ ვიცი. და უცბად ის არის უთხარი, გაიხადე ფეხზე და მოდი ესე ის არისო ხერხემალზე ესე ქენი რა, აი არ ვიცი, ბედნიერი იქნება. ანუ დარწმუნებული ვარ, ნამდვილად. ძალიან კაია. მე გონია ჩავრთოთ სესიებში. ადუნდულად. ვარჯიშის ბოლოს. კი. ადუნდულები, ხა საკაიფო. გამარჯობა, დღეს გექნება დუნდულები. კარგი. ნატალია, რა განსხვავება იმათ შორის ადამიანების, ვინც სისტემატიურად ვარჯიშობს რეფორმერზე და ვინც უბრალოდ დარბაზში ჯიმში ვარჯიშობს? რეფორმერზე თუ პილატესი, ანუ მატიც, მარტო იცით რა არის, რეფორმერი ძალიან კარგია, ეხლა ძალიან პოპულარულია, მე ვგიჟდები, ჩემი მოთხოვნა იყო რეფორმერი, რაც ჩამოვედი, მეორე სიტყვა იყო რეფორმერი, მინდა ვოცნებობ. უფრო კარგად ფლობენ სხეულს, ვიტყოდი. იმიტომ რომ რეფორმერი არის გენიალური დანადგარები, რომელიც არის ძალიან, ასე ვთქვათ, მორგებული ადამიანზე. და შეიძლება ეხლა გაგიჭირდეს, მაგრამ ძალიან მარტივად აიღებ მაგის ის არის, იმიტომ რომ არის ბუნებრივად, ანუ გასწავლის როგორ ბუნებრივად იქ თოკები არის რაღაცა წონები, მაგრამ შენ რომ გააკეთო ეს მოძრაობა, არ გაგიშვებს, ანუ უნდა მიხვდე რომ როგორ ჩართო ეს ღრმა კუნთი, როგორ ეს მენჯი წონასწორობასად გადაიტანო, ბოლომდე არ დაჭიმო ხელი, იმიტომ რომ მოგტყდება. რაღაცა, ანუ საინტერესო არის და ვიტყოდი რომ ძალიან კარგი არის რომ ჯიმთან ერთად ეს რეფორმერი მაინც ერთხელ მაინც სინჯოს, იმიტომ რომ ძალიან კარგი არის და აი სხვანაირი არის. ანუ ჯიმით ძალიან კარგია, მაგრამ ეს რეფორმერი კიდევ არის უფრო დახვეწილია. პრინციპში პირველი ეს ტრენაჟორები იყო აი ეს, ანუ რეფორმერები. სანამ იყო ჯიმი, იმიტომ რომ პილატესი დაიბადა 1893 წელს. 1800, ანუ სად იყო მან ოქტოპუსი ჯერ არ იყო, ხო? ანუ არ ყოფილა ხო ჯიმი, არ იყო დროშკა. ანუ პირველი მსოფლიო, ანუ პილატესმა გაიარა პირველი მეორე მსოფლიო ომის დრო, ხო? ანუ საკმაოდ ისეთ რთულ პერიოდში არის. მერე გაიქცა იქ, წავიდა ამერიკაში და მანდ მერე ის არის და ნუ მანდ პოპულარული გახადა და ანუ იყო მარტო ორიენტირებული ჩარისკაცები, სპორტსმენები, ანუ ისეთი რომ ანუ ყოჩაღად იყო რა, ის ნახავთ ვიდეოებს, საკმაოდ ისე უხეშად ეყრნობა. ანუ რაღაცა, ნუ დროც იყო სხვანაირი. ხო და იმის მერე დაიხვეწა და დაიხვეწა. რა თქმა უნდა, დროც შეიცვალა. პილატესი არ არის ტრენდი. პილატესი მიდის დროსთან. ადრე
რო იყო უფრო ესეთი აი ფიზიკური გადახდი, გადმოხდი 1 2 3 4 1 2 3 4, ანუ იყო უფრო აი მე რო სწავლობდი, იყო უფრო ესეთი აი ცოტა ჯარისკაცივი. ეხლა არის უკვე ორიენტირებული მოусმინე შენ თავს. როგორც შეგიძლია, იმიტომ რომ აი ხაც რო დააკვირდებით, ბავშვები სხვანაირები იბადებიან. ადრე უფრო გამძლე იყვნენ. არ გესმით? ეს დროს სათიხო ესე რაღაცა საერთოდ არ ვიყავი, აბა ეხლა ის არის ბავშვები სულ რაღაცა ჭირს საწყლები სულ იხრებიან, იმიტომ რომ სხვა დრო მოვიდა. ყველა მობილურშია, ყველა ავარჯიშებს ცერათიც. ანუ დააკვირდი, ანუ აი ხო, ანუ ეგ არის რა. ძალიან დიდი დატვირთვა არის კისერზე, ხრებზე. და შესაბამისად ის არის ყველა ეგრეა. და ეგ არის, ანუ დაკარგეს სწორი დგომა. და სწორი დგომა რო იკარგება, всё, უკვე შეცდომებისკენ მიდიხარ. და რა მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ეს 1 საათი სწორად ივარჯიშო, მაგრამ შენ თუ ცხოვრებაში გუზიანით ხასავით დადიხარ. ხო, მთელი დღე ესე იჯექინე. ანუ იმაზე კომპიუტერთან ზიხარ მუშაობ და ხარ მოგრეხილი, ფეხგადადებული. ესეც ძალიან დიდი საშინელება არის სხეულისთვის. ანუ უკვე ანუ კი ბატონო, გიშველის ხო ცოტა ეს ჯიმი, მაგრამ ისევ უბრუნდები იმ ჩვევებს. ანუ ეგ არის რა. ხო და ეგ არის, ანუ დრო შეიცვალა და პილატესი მოყვება ამ დროს. აი ეგ არის, აი ძალიან საინტერესო არის და ჩემი აზრით რაღაცნაირად ყველამ უნდა ცოტა ეს პილატესი შემოაპაროს ცხოვრებაში, ხო, როგორც იოგაც. ანუ ეს არის რაღაცნაირად საჭიროა. კი, ზოგადად ეხლა მაინც სოციალურ ქსელებში სულ დევს ხოლმე ამ პილატესის ვიდეოები, ვარჯიშები, უკვე ძალიან აქტიურად იყო რა. კი არა და არის თორე 1 წლის უკან ალბათ ესე არის. არ მიხარია. იმიტომ რომ ცოტა გაფუჭდა. ანუ ხარისხი. იმიტომ რომ რაც არის პოპულარული, ანუ ყალბდება. ხო, ანუ როგორც აუშვათ ახლა დიზაინერი, ხო, ძალიან პოპულარულია ეს რაღაცა დიზაინერი, ანუ იმისი ფალსიფიკაცია ხდება. ასევე ამ პილატესი უნდა გაკეთდეს ზუსტად. უნდა იყოს ის ჭეშმარიტება, რაც არის. ანუ ახლა ცოტა კრიტიკულიც ვიქნები, მაგრამ არ უნდა იყოს აერობიკა. ანუ შეიძლება პილატესი იყოს, მაგრამ სხვადასხვა პროგრამები აქვს, იყოს აქტიური, იყოს დინამიური, იყოს უფრო ესეთი ყოჩაღი, მაგრამ სულ არის პილატესი, სულ ამ ანუ სულ სწორად გაკეთება და ის აერობიკა ცუდი არ არის. ძალიან კარგია, მაგრამ სხვა რაღაცა არის. ანუ ეს რაღაცები, ანუ უნდა იყოს დაცული ეს ხერხემალი, აი სწორი დადგმა, სწორად როგორ ნეკნები, სუნთქვა, ყველაფერი უნდა იყოს ხო, სწორად. და სწორად როცა არის, უკვე კაია. რა თქმა უნდა. ხო. წეღან ახსენე ბუმი. დღეს ფაქტობრივად რეფორმებზე, ანუ ბუმია რა ესე რომ ვთქვათ რა, იმიტომ რომ სულ ყველა დანადგარზე ლაპარაკობს და რა გახდა ამის მთავარი მიზეზი, შენი აზრით? იცით რა არის ტრენდია რა. ანუ ყველას უნდა რომ სურათი გააკეთოს იმ რეფორმერების ოთახში. ანუ ცოტა მოდასავით მოყვა, რაც მე დიდად სიმართლე არა ვარ, მე მოდის ტიპი რა. ანუ პილატესი არ არის მოდური. პილატესი არის ეს სერიოზული ის არის რა, ანუ ამბავი არის და არაფერი, ყველას უნდა რომ სინჯოს და გაიგოს და ამას მოყვება ასევე დიდი კრიტიკა და დიდი შედარებები. რომ რა არის, არაფერი არ არის, სისულელეა. ეს არის ეგეც სისულელეა, რა ქვია სისულელეა, ანუ ძალიან მაგარი არის. მაგრამ არის საკმაოდ რთული. ისეთი რთული არის, მან უნდა ძალიან კარგად დააკვირდეთ, ყველგან უნდა დააკვირდეთ რა სისულელეა, მაგრამ ანუ ძალიან ანუ კარგი არის, მაგრამ არ უნდა ვადაროთ ერთი და მეორეს. ორივე არის ძალიან კარგი. რეფორმერი არის ძალიან კარგი. უბრალოდ აი სურათში უფრო ახალია და უფრო ისეთი არის, ქალებს განსაკუთრებით უხდება, ლამაზფერებში თუ გაკეთდება დარბაზი და რაღაცა ვარდისფერი ისეთი ეს რაღაცა განტარბი სხვა ზომით რაღაცა. ანუ კარგი არის რა, იქ ჩაიცვამენ ოვერალებს თუ ლამაზი ფეხები აქვს, ხო საერთოდ გამოჩნდება უფრო ლამაზი. ანუ უფრო ეს არის, უფრო თან ახლა გაიგეს რომ ძალიან ლამაზ სხეულს ძერწავს, რაც მართალია, იმიტომ რომ ვარცხნის. და ამ დავარცხნილზე მერე ლამაზად დგება ეს კუნთი. დავარცხნის სხეულზე კუნთი უფრო. ფერობ სავარცხელი კი არა, პილატესი უნდა. ყველა პილატესი.
ნატალია, რამდენად რთული არის რეფორმერზე მუშაობა? ვიტყოდი ესე, თუ იცი არ არის რთული. მარტივად ვიტყოდი. მეორე არის რომ რა თქმა უნდა ის არის ახლა ყველას შეუძლია რომ ისწავლოს, მაგრამ დრო სჭირდება ყველაფერს. მე კარგად უნდა იგრძნოს სხეული ეს მოძრაობების პრინციპები, ანუ მანდ არ არის ახლა თქვენც რომ ახლა დაიზებიროთ ეს მოძრაობები, ხო, არის რამდენი ვარჯიში არის, ხო? ანუ შეიძლება სწორად ის არის, ანუ ახლა ეს არის დაიზებიროთ, მაგრამ თავარი არის იქ სწორად გაკეთება. მე მიხვდე რომ იმას რაღაცა აწუხებს, ცოტა ის არის სკოლიოზი აქვს, ხვანაირად, ან ეს გამოტოვე ორსულად ხარ, არ შეიძლება ესე, ანუ ყველაფერს, ანუ ადამიანი რომ მოდის, აქვს სხვადასხვა მდგომარეობა. ანუ ის არის და ანუ უფრო ინდივიდუალური არის და რაღაცაირად, ანუ უფრო ჩემი აზრით საყურადღებო არის, მაგრამ ისე ვიმეორებ, რაც უფრო მეტი არიცი, უფრო მეტად ესე უყურებ მარტივად. და რაც უფრო მეტად, მაგრამ ეს ყველა სფეროში არის, ჩემი აზრით. ანუ ძალიან ბევრს უთქვამს, რომ ვაიმეო რა უნდა მაგას ის არისო, ყველას შეუძლია რომ ტრენერი გახდეს. არ არის ეგრე. ანუ იმიტომ რომ ტრენერი არის მეტი, ვიდრე რო გეუბნება, რომ ამდენჯერ ქენი. ეს არის მოტივატორი. ეუბნები ცოდნა გაქვს ძალიან ჩადებული და ამდენი წლები გაქვს დახარჯული ყველა ადამიანს ინდივიდუალურად როგორ მიუდგე. ეხა ხო არ არის ესე რომ სიტყვაზე გიორგის როგორც უნდა მიუდგე, მეც იგივე მოდგომა მჭირდება. ხო, ამ შემთხვევაში როგორც წერან ძალიან სწორად აღნიშნე, ვიღაცა სკოლიოზი აქვს, ვიღაცას რაღაცა თიაქარი აქვს, რაღაცა სახსრის პრობლემა, ნუ ყველას მაინც ინდივიდუალურად ჭირდება მიდგომა რა და ესე მარტივი არ არის, რომ უცბად ყველას შეუძლია რომ ტრენერი გახდეს. ანუ ნამდვილად ეგრე არის. ანუ სჭირდება დიდი დრო. ეს არა მხოლოდ პილატესშია, ანუ არა მხოლოდ საქართველოსშია. მოკლედ ყველაფერი აჩქარდა. ანუ ყველა უცბად. ორ თვეში, სამ თვეში, ორ თვეში სულელეა. ანუ კარგი ვიდი ბუღალტერის კურსებზე, 2 კვირიანი. ნუ რაღაცა მექნება საბაზისო, ეს ხო არ ნიშნავს რომ მე ვარ ბუღალტერი. პროფესიონალი ბუღალტერი იქნები. ანუ აბსოლუტურად ის არის. ანუ და მით უმეტეს თუ აქ არის საუბარი უკვე ადამიანის ხელზე. ეს უკვე არ არის ეს პასუხისგებლობა არის სერიოზული. ეს არ არის მარტო ტრენდი ვარ, მიხდება ელასტიკი, ლამაზი გოგო ვარ, ისეთი ვარ, ინფლუენსერი ვარ, თუნდაც ეს ცუდი კი არ არის, ძალიან კარგია, მაგრამ ანუ მთავარი არის, რომ დრო სჭირდება რა და რამდენად ყველა უთმობს ამ დროს და სწავლას, ეს უკვე საკითხი არის იმათთვის რა. ნამდვილად. ანუ სამწუხაროდ, ბევრი რაც არის, ხარისხი ფუჭდება, ეგ ყველაფერშია. გახსენდება ისეთი კლასი, რომელმაც განსაკუთრებულად დაგამახსოვრა თავი. ან პირიქითაც. ვიტყოდი რომ ყველა კლასი არის ძალიან განსაკუთრებული, ძალიან კარგი ხალხიც იკრიბება მრავალფეროვნული ამ პილატესზე, განსაკუთრებით ამ ჯგუფურებში, ანუ ბევრნი ვართ და ალბათ ძალიან კარგი არის, როდესაც დაუშვათ ემატება ამ კლასებში ვიღაცა სპორტსმენი. ეს ბიჭი ანუ ის არის და უცბად ის არის იმ გოგოებისთვისაც კარგია, იმიტომ რომ რაღაცა ის უკვე ფიზიკურად უფრო ის ყოჩაღი არის, რაღაცა თითქმის ცოტა ეჯიბრებიან, რაღაცა ის სხვა დინამიკა მიდის, ჩემთვისაც საინტერესო არის, იმიტომ რომ რა არის, რა ვარჯიში ხო ენერგიაა, გაცვლა, მეც ვაძლევ, შენ მაძლევ და სხვადასხვა ხალხი რო არის, სხვადასხვა პროფესიის და იქ რო ვხედავ რომ ვინმე უკვე მოდის პარტერა და რაღაცა უკვე სხვა რაღაცები მერთვება, რომ აი საინტერესო და აი რაღაცა სხვა კომბინაციები და აი მაგ დროს უფრო სახალისო არის ისინიც, ხლა ის ბიჭებიც რომ მოდიან შოქში არიან, ხლა ვერ ხვდებიან ხო ეს როგორ რაღაცა ცოტა ეს ფეხი როგორ უნდა აუწიო ცოტა მოუხერ, ანუ სანამ მიხვდებიან პრინციპს მოძრაობის ზოგს არ გამოსდის, ზოგი ცოტა იბნება, მაგრამ ცოტა იუმორით რო ჩავთავთ და რაღაცა უკვე გამოსდით და უხარიათ. მე ყველაზე მეტად უხარიათ რომ კარგად გრძნობენ თავს, რომ უცბად რაიმე არ ვიცი რა არის, მაგრამ რაღაცა მსუბუქად ვარ. რაღაცა კარგი არის და ეს მომენტი არის. ანუ თვითონ ის შეგრძნება მოყვება პილატეს ძალიან კარგი. ანუ ყველა არის ეგრე. ანუ თითქმის кайფშია. ალბათ ადამიანი რომელიც იღებს ნარკოტიკს, ალბათ ამას გრძნობს.
რომ აი რატო იღებს ხო, რომ კარგად იგრძნოს თავი, მაგრამ პილატესი გრძელდება და ის ნარკოტიკი ცუდია. ხო და აი ეს არის რა, მე მგონი მოგხიბლად და უნდა პილატესი დაიწყოთ. ნატალია, ამდენი წლის პრაქტიკის შემდეგ როგორ შეიცვალა შენი დამოკიდებულება სხეულის მიმართ, როგორც ინსტრუქტორი და როგორც ადამიანი? რადგან პილატესი ჩემთან ერთად გაიზარდა, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ხასიათის სხვადასხვა ასაკში. ძალიან დიდი ცვლილება არის და მინდა ვთქვა, რომ ეს ბოლო 2 წელი ძალიან არ ვიცი რაც მოხდა ეს ეთყობა ის მე მითხრეს რომ ერთი არის ცოდნა მაგრამ 80-90% უკვე პრაქტიკა არის ანუ პრაქტიკა გაძლევს მაგრამ ეგ ყველაფერში ეგრე არის აი ძალიან დიდი ადრე ვიყავი თუნდაც პილატესი ჩემთან ერთად იყო დავდიოდი იოგაზე ვიყავი გამწარებული ბრაზიანი მოთხოვნი დროზე ქენი 200-500 მილიონი ესე ანუ ვიყავი ვიტყოდი უფრო ესეთი ანუ პილატესი მაგრამ ესე რა მართლა ჯარისკაცი მსოფლიო ომის დროს რომ დროზე ადექი გააკეთე და ეხლა მივხვდი რომ მეტად უნდა ვუსმინოთ მეტად უნდა დამშვიდდეთ და რაც უფრო მეტად დამშვიდდები, უფრო მეტად ხვდები რომ ვიღებ. ანუ ადრე მესმოდა, ადრე მეუბნებოდა, ნადა მშვიდად. ხო, შვიდი ვარ. ანუ შვიდი ვარ, რა გინდა და ნუ ის არის რა? რას ქვია არის შვიდი ვარ და ის არის და მე უცბად მივხვდი რომ თურმე ის არის შეიძლება ეს ანუ პრაქტიკა არის ეგეც ანუ მუშაობა არის და ვისაც უყვარს თავის თავზე მუშაობა, ძახიან რომ ყველაზე შკვიანი ხალხი დადის პილატესს. ანუ ვისაც უყვარს საკუთარ თავთან მუშაობა. პილატესი არის განვითარება. ეს არის დაუსრულებელი გზა. მიდიხართ და უცბად პოულობთ რომ 1 წლის უკან იყავი სხვა. ეხლა ხარ სხვა. ანუ გცვლის, არა მხოლოდ სხეულს, არამედ ცვლის შენ დამოკიდებულებას ცხოვრების მიმართ, ადამიანების მიმართ. ანუ ძალიან ის არის, ადრე რომ მქონდა 2 თვეში ამდენი უნდა წავიკითხო, ამდენი უნდა ვქნა, როცა დავრბივარ, დილით დავრბივარ 10 კილომეტრი, ამ დროს უნდა ვირბინო, ანუ მქონდა ჩემი ის რა, ანუ და ვისტრესებოდი. ეხლა მოვდივარ როგორც მინდა ისე ვირბენ. როცა მინდა ვაშევ. არის, ანუ სამწუხაროდ როცა მინდა აღარ მაქვს, ანუ დრო მაქვს მარტო ცოტა, მაგრამ ანუ უკვე ჩემ თავს აღარ მაქვს მოლოდინი. აი მოლოდინის გარეშე, მოლოდინი ანუ აღარ მაქვს იმას, რომ აი დავუშვათ, ეხლა უნდა ამდენი ვქნა, იმდენი ვქნა, ესე ვქნა. აი ეს არის რა. აი ეს მომცა, აი ესე შემცვალა პილატესმა, რომ ვცხოვრობ მოლოდინის გარეშე. მაგრამ და ეს მოხდა ის რომ აღარ ვარ სტრესულად. აღარ ველოდები რამეს, იმიტომ რომ კარგს ველოდები, მაინც ველოდები, ხო? და ეხლა არ მოდის, უკვე დაძაბული ხარ. რატო არ მოდის? 2 თვეში ხო ვთქვი? და გავიდა 2 თვე და არ არის. ხო, ეს მოლოდინის რეჟიმი. ხო, აი ძალიან ცუდია, კი. ხო, აი უცბად რომ ვთქვი და რაღაც გავიასრე, всё. დამშვიდდი, იცით? აი ძალიან მაგარი, აი ახალი წელი რომ მოვიდა, ყველა რომ აი ეს წელი იქნება მაგარი. ძალიან რთული წელი მქონდა 2025 წელი რა. და აი ხო და ძალიან ბევრისთვის ძალიან ისეთი წელი იყო და ყველა იძახდა, მაგარი წელი მოვა და საუკეთესო და რაღაცა შემართები, მაგრამ ეს შემართება რა არის? მე მოკვდები რა, ანუ უკვე მე გულგაცრუებაა და მე ვთქვი რომ კარგია რომ მოდის ეს ახალი წელი, ახალი იწყება. ანუ საერთოდ არ მქონდა არც სურვილი, ანუ რაღაცა და ძალიან მომეწონა. აი ეს სურვილები, სულ მქონდა სურვილები. აი ესე ანუ სულ ვიყავი სურვილებში. ეხლა უკვე მაქვს სურვილი რომ ვიყო კარგად. და ყველას მართალია. არ ვიცი, ესე რაღაცა აი ეს მოიტანა ჩემთვის ეს ბოლო პერიოდი. ხო, ეგ უნდა მეკითხა, ეხა გაკრას, რომ რატომ უნდა ცადოს ადამიანმა ცხოვრებაში ერთხელ მაინც პილატესი რა? ანუ ეხლა რო გახდეს ბედნიერი, ეს ძალიან ისეთი არის, ანუ მანამდეც ბედნიერია რა სისულელეა, მაგრამ აი სხეულს ეცით პატივი. იმსახურებს. აი მარტივად და იმსახურებს რა. ანუ ჩემი საყვარელი ფრაზა არის, სხეული არის შენი სახლი. ამ სახლში ცხოვრობ. და შენს ამ სახლში სულ ფართი არა გაქვს, ხო?
სულ არაბრახუნების პარკეთიც გაიცვიტება. ანუ ხანდახან უნდა ტვერსასრუდი. ხანდახან უნდა რომ ფანჯარაც გააღო. ბოტასებით დალახიანი ხო არ დადიხარ სახში, უნდა გაიხადო. ანუ ესეთი რაღაცა არის, ანუ პილატესი არის სხეულის მოვლა, ჰიგიენა და ვფიქრობ რომ სხვაზე რო ზრუნავ, ვისზე ზრუნავ თუ შენ თავზე არ ზრუნავ. აი ეგ არის. ნამდვილად. აი შენ თუ შენ თავს ცემ პატივს, შენ მერე სხვას, შენ უკეთესი მშობელიც ხარ, უკეთესი პარტნიორიც ხარ. აი სხვანაირად გესმის. აი გიხსნის როგორ კარებს იცით? აი ვერ აღწერ, ანუ ძალიან სასიამოვნო. აი სხვანაირი ურთიერთობა გაქვთ საკუთარ თავთან და პარტნიორთან, მეგობართან, შვილთან. აი სხვანაირად აღარ ახარ მშობელი სასტიკი, რომ ყურადღებას აქცევს მარტო რაც არ გამოსდის. ანუ უყურებ რომ შეხედე მაგარი ხარ, მოდი კიდე უკეთესი გახდი. აი ეს არის პილატესი. არა ხარ მაგარი, წავა მაგარი გახდი. ანუ ეს არ არის რომ შენ უკვე ფეხი გაქვს მოტეხილი, ფეხი არა გაქვს, ანუ ის არის რა. ანუ ყველას ასაკში ხარ, ვაიმე წადი რა, ანუ დაელოდე შენ ბოლო წუთს, ანუ რატო? გამოიყენეთ ყოველი დღე და ეგ არის პილატესი. სიცოცხლე. სიცოცხლე. ვაუ. არ ვიცი რა. ძალიან კაი იყო. არ ვიცი, რაღაცა ესეთი არის პილატესი არის მეტი ვიდრე ვარჯიში. ვარჯიში არის ფანტასტიკური, მაგრამ მე არ ვიქნებოდი ასეთი მაგარი, რომც არა პილატესი. ანუ თუნდაც აი სხეულის მიმართ, სახსრების მიმართ, ანუ ძალიან მაგარია რა. და აი ძალიან ყოჩახ. პილატეს, რომ დაიბადა და შექმნა ეგ. მადლობა 1883-ში. აბა, და რა მაგარია? საკაიფო რომ წარმოიდგინე რა მაგარი არის პილატესი, რომ შექმნა თავისი მიმდევრები. აი, მე მაქვს რონ ფლეჩერი. რონ ფლეჩერი იყო თვით პილატესის მოსწავლე, მოცეკვავე იყო. მე მიიღო ტრავმა, როგორც ხდება, რა თქმა უნდა. და მე განაგრძო და ეს რონ ფლეჩერი მოიტანა მომცა ჩემ პედაგოგს ლიცენზია და ჩამოიტანა ჩეხეთში. და ესე ის არის, წარმოიდგინე და როგორი არის, როგორი მაგარია, რომ ისინი დღემდე ავრცელებენ, დღემდე პილატესიო, ანუ ეს კი არა ფანატიკურად, ანუ ძალიან ისე პატივის სცემით და ის პილატესის კომუნა არის ძალიან კოლეგიალური, ძალიან ერთმანეთს უზიარებს. აი რომ იხვალთ, ანუ იქ არ არის რაღაცა ბრძოლები, რომ აი მე ვარ მაგარი, შენ არ ხარ მაგარი, ან მე ვარ ფანტასტიკური, შენ არ გაქვს გუბიკები, შენ უკვე ასაკში ხარ, ანუ რაღაცა ის არის. აი სხვანაირი ის არის. ანუ მემსახურებით კარგ რამეს, პირველ რიგში საკუთარ თავს და ეს ძალიან მაგარი არის რა. ანუ ეგ არის რა, პილატესი არის. ყველა ვერ იქნება პილატესი, იმიტომ რომ უნდა რაღაცნაირად გესმოდეს, რაღაცა ის არის, აი სხვა მიმართულება არის. და შენ სხეულის მოსმენას გასწავლეს უმაღლეს დონეზე. კი ბატონო. და ადამიანი ესე მიხსნის, აი დავშვათ აი რეფორმერებში ხო, აი თავის ტრაუმებს, ყველას რაღაცა გვაწუხებს, თავის ის არის და აი რაღაცნაირად ის არის, აი განტვირთვა არის თერაპიულია, თერაპია. ვარჯიში ხო არის მაგარი ენდორფინი, მაგარი ის არის დოპამინი, ეს ყველაფერი. ეს ძალიან მაგარია, მაგრამ ეს პილატესი არის გეფერება რა. ხანდახან ხო, ყველას ხო გვინდა მოფერება? არა? აუცილებლად. კაცსაც უნდა მოფერება, ყველაზე ძლიერ კაცსაც უნდა, რომ ვინმე უთხრას, მოდი და რაღაცა აგულოს და დაუვარცხნოს. დაუვარცხნოს, არა, ყველას უნდა. ეს ხო არ ნიშნავს, რომ შენ სუსტი ხარ, ან ქალური ხარ, ან არ ვარგი ხარ. ეს ადამიანური მომენტია. ძალიან. ყველა ძაღლს უყვარს, აი დიდი ძაღლიც კი, ხო? ის უფრო ის არის, უფრო ის დიდი ძაღლი, უფრო სტრბილია, ვიდრე ეს პატარები საზიზღრები არიან. აი, გიკბენ. ხო და ეს დიდი ძაღლი უფრო ისეთი არის. პატარებსაც ჭირდებათ მოფერება. ნატალია, მოდი ახლა ბლიც კითხვები უნდა დაგისვა. ისი? ბლიც კითხვა. ოკეი. აი, მოდი დავიწყოთ. სხეული თუ აზროვნება? ერთმანეთში ძალიან ახლოს არის სხეული. არა, აზროვნება. რომელი?
ალბათ აზროვნება, იმიტომ რომ აზროვნების მერე ხდება კარგი სხეული. всё. აზროვნება. ეგა. კუნთების ტონუსი თუ მოქნილობა? მოქნილობა, ენერგია თუ სიმშვიდე? სიმშვიდე, პროცესით სიამოვნება თუ შედეგით სიამოვნება? პროცესი. პროცესი. ესეც შეიცვალა. კი. ადრე იყო შედეგი. შედეგი. ხო, არა, პროცესი უნდა გსიამოვნებდეს, ხო და რომ შედეგით მერე საბოლოოდ ვიყურებდი იკარგო. შედეგს. ანუ მე ვიყავი იქ, სანამ ანუ იქ რო ავხვდები. ანუ ის არის და ეს პროცესი იკარგებოდა. პროცესი ნამდვილად. ინდივიდუალური სესიები თუ ჯგუფური კლასები? აუ, აქ ძალიან რთულია საქმე, ორივე ძალიან კარგია. ინდივიდუალური მან ვითარებს, მაძლევს განვითარება. არა, ერთი უნდა თქვა. აუ, ერთი უნდა აბა რა. თქვა. ო, ეს ხო ბლიც კითხვები. ჯგუფური. აი, ნახე, საწავოდით მაინც. ვარჯიში სიჩუმეში თუ მუსიკის თანხლებით? სიჩუმე. დილის ვარჯიში თუ საღამოს ვარჯიში? დილით. აჰა. ორი აზრი. მე დილის ტიპი ვარ და მე. საღამოს არ დამანახოთ. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა ნატალია. ჩვენთან სტუმრად რომ მოხვედი და გაგვიზიარე ეს პანტერები და პილატესი და დეტალურად რო ჩახვედი. ძალიან კარგი დღე გამოგვივიდა, კი, და ძალიან საინტერესო იყო. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა და იმედია მოიხიბლებით თქვენს და კი, ერთხელ ძალიან მაინც დიდი ინფორმაცია თინჯავთ, იმიტომ რომ მივიღეთ. ძალიან საინტერესო არის. აი, ჩემი აზრით, მართო ინტერესი უნდა გქონდეთ. ნამდვილად. მე ზოგადად ტიპი ვარ ბავშვობიდან, რაც დავინახავდი, რომ ვიღაცა ბედნიერია, ან შედეგი დადო. ეგრევე იმას ვქენი, რა ქენი, რატო ქენი? რასაც წახვედი, რა დალიე? ანუ მაინტერესებდა რატომ? რატომ ხარ ეგეთი ჭკვიანი? ან რატო უცბად, რა ვიცი, მე უფრო პროდუქტიული ხარ და ეს არის ჩემი ის ანუ ჩემი აზრით ეს უნდა გქონდეს ადამიანს ეს ინტერესი. ნამდვილად. ნახეთ რა, ცუდი არ არის. ძალიან კარგი. ძალიან დიდი ისე მადლობა გწინე, კიდევ რა. ერთხელ. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. არ დაგავიწყდეთ რომ YouTube-ზე გამოგვიწეროთ, გააქტიუროთ ზარისხილაკი, ასევე შეგიძლიათ რომ Spotify-ზე მოგვისმინოთ და ყოველ ოთხშაბათს 8 საათზე არ გამოგრჩეთ ჩვენი არც ერთი ეპიზოდი. დროებით. გედების თმა.